Sainvestitsio Bank Galten Tagartis mkhardaçeri tegeta 30 milioni dolaris ekvivalenti multisavaluto obligatsiebis programis gantavseba daasrula, romelits pirveli precedenti iqo sakartveloshi, rogorc am tipis multisavaluto programis gantavsebis, aseve evros korporatsiuli obligatsiebis emisiis kutkhit. Aghnishnuli 30 milioniani programa sam emisia daigegma. Pirveli emisia 2023 qlis aprilshi shedga, rotsa kompaniam gasaqidat 20 milioni dolaris da 5 milioni evros orzliani obligatsiebi gamoidana. Meore emisiis dros, romelits 2023 qlis dekembershi shedga, და 4 მილიონი ევროს ორწლიანი ობლიგაციები განათავსა. Საინტერესოა რომ დოლარში დენომინირებული ობლიგაციების 3% განაკვეთი ფიქსირებულ წლიურ 8.5% შეადგენს, ხოლო ევროში დენომინირებული ორივე ტრანზაქციისთვის 7% ტოლი იყო. Თეკეტას გეგმით ობლიგაციების ემისიის შედეგად მობილიზებული თანხა სრულად მოხმარდა holdingis arsebul sabanko sasesqo valdebulebebis refinansirebas, ris shemdegats mishnalonat gaumjobesta kompaniis dafinansebis pirobebi, mat choris valdebulebebis vadianobis da likvidurobis profili. Compania Selfie Mobile, რომელიც საქართველოს მასშტაბით 1.3 მილიონზე მეტ აბონენტს ემსახურებას, Scope Ratings-ისგან საგოლედიტო შეფასება მიიღო. Სააგენტომ Selfie-ს BB- რეიტინგი მიანიჭა სტაბილური პერსპექტივით, რაც კომპანიის საკრედიტო ვალდებულებების სიმცირე და ინდუსტრიის დაბალი ციკლურობით არის განპირობებული. ამასთან, Selfie მოგებიანობის სტაბილური მაჩვენებლით და ბაზარზე სტაბილური პოზიციებითაც გამოირჩევა. Ერევნული ბანკის პრეზიდენტის მოვალეობის შემსრულებელმა ნათია თურნავამ პარლამენტში გამართულ მოსმენაზე Hesh Bank-ის საბანკო საქმიანობის ლიცენზიის მინიჭებასთან დაკავშირებით დასმულ კითხვას უპასუხა. Ახალი ბანკის დამფუძნებლები, როგორც ისეთ ქართველი ბიზნესმენები ლაშა და სულხან პაპაშვილები არიან და მათთან ერთად ბანკის 50%-იან წილს უკრაინელი ბიზნესმენი ვოლოდიმირ ნოსოვიც ფლობს, რომელიც კრიპტობირჟა Whitebit-ის დამფუძნებელი და გენერალური დირექტორია. ნათია თურნავას ახალი ბანკის უკრაინელი თანადამფუძნებლის ვოლოდიმირ ნოსოვის და კრიპტობირჟა Whitebit-ის შესახებ კითხვა დეპუტატმა რომან გოცირიძემ დაუსვა. Მისი თქმით, ლაშა პაპაშვილის, როგორც გამოცდილი ბანკირის შესახებ კითხვები არ არსებობს, თუმცა ვოლოდიმირ ნოსოვის კრიპტობირჟის შესახებ ინტერნეტში არასახარბიელო ინფორმაცია იძებნება. Გოცირიძე აღნიშნავს, რომ თავად ვოლოდიმირ ნოსოვის წინააღმდეგ გამოძიება არ მიმდინარეობს, თუმცა უკრაინის ანტიკორუფციული ბიურო თავად ამ ბირჟის საქმიანობას იძიებს. ნათია თურნავას შეფასებით, მარეგულირებულმა ყველა რისკი შეისწავლა და ლიცენზია საქართველოს კანონმდებლობასთან შესაბამისობაში გასცა. Მისივე თქმით, ციფრული ბანკის მოდელი 6-თვიან სატესტო რეჟიმის შემოღებასაც ითვალისწინებს, როდესაც ეროვნული ბანკი ჰეშის მდგრადობას დააგვირდება. Საქართველოს ეროვნული ბანკის გადაწყვეტილებით პენსიით უზრუნველყოფილი შესხების რეკლამირება ინდივიდუალური თანხმობის გარეშე იკრძალება. Ანუ მარტივად რომ ვთქვათ, კომერციული ბანკები საპენსიო შესხების გარეკლამებას უკვე აღარ შეძლებენ. Საკითხთან დაკავშირებით BMG-ის პრეზიდენტის მოვალეობის შემსრულებელს კითხა, რატომ მიიღო მარეგულირებელმა ეს გადაწყვეტილება, რაზედაც ნათია თურნავამ გვიპასუხა, რომ ეს აბსოლუტურად ეთიკური გადაწყვეტილებაა, რომელიც მოწყვლად მომხმარებელს ჭარბოალიანობისგან იცავს. Pensionerebi, igive socialuri shemtsovis mimghebi adamianebi arian shedrebit moqvladi kategoria da ziritadi chivilebi da sachivrebi rats shemodis chventan da sabanko sistemashi ekheba imas ro bevri aseti bevri es adamiani igebs zogjer gadaqvetilebas gautvitsnobireblat da shesabamisi informatsia mistvis ar aris asetvkat bolomde miçodebuli chven vazghvebt pensionerebs da socialuri shemtsovis mimghebebs ჭარბ ვალიანობისგან და ამიტომ ბანკებს მივეცით მითითება აღარ გამოიყენონ რეკლამა ისეთი პროდუქტებისთვის, როგორიც არის პენსიით უზრუნველყოფილი ან სოციალური შემწეობით უზრუნველყოფილი სესხი. Მხოლოდ და მხოლოდ შესაძლებელი იქნება თვითონ ამ სესხის ამღების თანხმობით და ნებართვით. Საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის დღევანდელ სხდომაზე ნათია თურნავამ ფართოდ ისაუბრა კომერციული ბანკების შესახებ და განაცხადა, რომ მარეგულირებელი არ გეგმავს წინა მენეჯმენტის დროს მიღებული გადაწყვეტილებების რევიზიით კომერციული ბანკების გული მოიკოს. ნათია თურნავას თქმით, სების მონეტარული პოლიტიკა არსებული ეკონომიკის შესაბამისია და მიუხედავად გარკვეული სუბიექტების წინააღმდეგობისა, ამ პოლიტიკის გატარება არსებული ეკონომიკური ვითარების შესაბამისად გაგრძელდება. Pisol ჯგუფმა Subway სამი ახალი რესტორანი გახსნა. Franchise-ის ექსკლუზიური ხელშეკრულების ფარგლებში, რომელიც ქართულმა ჰოლდინგმა ნოემბერში შეიძინა, მომავალი რამდენიმე წლის განმავლობაში Pisol ჯგუფი საქართველოში Subway-ის 80 რესტორანს გახსნის. Subway-ის რესტორნების მიმართულებით არსებული გეგმის სრულად ამოქმედების შემდეგ Pisol ჯგუფი ბაზარზე 200-ზე მეტი რესტორნით იქნება წარმოდგენილი, რაც როგორც კომპანიაში ამბობენ, მათ 3000-ზე მეტი ადამიანის დასაქმების საშუალებას მისცემს.